ფრაქციებიდან დაკავება პარლამენტის მიმდებარე ოპოზიციის ბოიკოტის ფონზე მთავრობა სავარაუდოდ ნდობას მშვიდ გარემოში გამოუცხადებენ, თუმცა სიმშვიდე არ არის სესიის პარალელურად გარეთ. რუსული ღუმელი, ანუ ქართული ოცნების პოლიტიკური დასასრული ამ სახელწოდებით პარლამენტთან აქცია პერფორმანსი გამართეს ახალგაზრდებმა. სიმბოლურად მათ ტერიტორიაზე ხელოვნური ღუმელი მიიტანეს, რომელზეც ოცნების ლიდერების პრორუსული გამონათქვამები დაიტანეს. სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, რომ აპროტესტებენ პრორუსულ ხელისუფლებას და მოითხოვენ ვადამდელ არჩევნებს. აქციისთვის ემზადება ასევე მოძრაობა სირცხვილია. რა ხდება ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე? ნიკა საჯაიას ვრთავთ პირდაპირ ეთერში, რომელიც გვაჩვენებს და მოგვიყვება, რა ხდება მის ირგვლივ. ნიკა, გისმენთ, როგორც ვიცი, რამდენიმე წუთის წინ ერთი აქტივისტი დააკავეს. დიახთაუნა, დაკავებულია ევროპული საქართველოს ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი ლაშა ელიაძე, რომელიც ცდილობდა, რომ პარლამენტთან განთავსებულ დროებით კედელზე დაეწერა, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, თუმცა ამის საშუალება მათ სამართალდამცველებმა არ მისცეს და ადმინისტრაციული წესით დააკავეს. ჯერჯერობით უცნობია, თუ სად არის ის გადაყვანილი. რაც შეეხება აქციის მონაწილეების მოთხოვნებს და პერფორმანსს, სწორედ ეძღვნებოდა იმას, რომ ქართული ოცნება არის პრორუსული ხელისუფლება და ის ატარებს კრემლის პოლიტიკას. ამის გამო მათ მოიტანეს პარლამენტთან რუსული ღუმელი, სადაც შეშები შეყარეს, რომელზეც ამოტვირთული არის ქართული ოცნების დეპუტატის სახელები. ასევე მათ გაუშვეს შემდგომ სამი ფერის კვამლი, სადაც და ეს ფერები იყო სწორედ რუსეთის დროში. სამით აქციის მონაწილეები ერთის მხრივ 100 წლის ოკუპაციის 100 წელიწადსაც გამოეხმაურნენ, ხოლო მეორეს მხრივ ამბობენ, რომ ქვეყანა დგას სწორედ იმ გამოწვევის წინაშე, რომელიც საქართველოს ჰქონდა 100 წლის წინ, მაშინ როდესაც ბოლშევიკური ხელისუფლება ცდილობდა საქართველოს მართვას. ოკუპაციიდან დააკავეს ჩვენი აქტივისტი ლაშა ელიაძე და თავი პასუხის გამცებიც არავინ არის, ვინც გვიპასუხებს რაზე დააკავეს. უბრალოდ აიღეს და ჩატენეს. არ ვიცი, ალბათ პოლიზატორებსაც ეშინიათ უკვე და ну сахезея ра ყველა არის ჩვენ დროებითი კედელი, დროებით კედელზე გვაქვს წარწერისუფლება, არანაირი ერთ სახის არ მომახინჯებდით. იმ მომენტში მე წავაწერე და მოხდა ლაშა ელიაძის დაკავება რა და აი არა, აბსურდული ქმედებები აქვს პოლიციას ჩვენზე. აავი, ბევრად მეტნი არიან და ის ისეთი ძალა გამოიყენეს ეხლაც, რომ რა ვიცი. ასე პარავენ აქტივისტებს ყოველდღიურად და ბოლომდე ვიქნებით, ბოლომდე დავისავთ და ბოლომდე დავდგებით დემოკრატიის დასასავად. დააკავეს ჩვენი აქტივისტი, ჩვენ ვცდილობდით რომ დაგვეწერა დროებით კედელზე გაგვეკეთებინა წარწერა რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ პრორუსულმა ხელისუფლებამ დააკავა ჩვენი აქტივისტი. ესე პარავენ ყოველ აქციაზე აქტივისტებს ჩუმად და თაღლითურად. ჩვენს ერთ-ერთ აქტივისტ ლაშა ელიაძე სურდა გაეკეთებინა გარკვეული სახის წარწერა დროებით კედელზე, რომლის უფლებაც მას კონსტიტუციურად აქვს, თუმცა ქართულმა პოლიციამ როგორც ყოველთვის იმოქმედა არასამართლებრივად და ის დააკავეს. აქციის მონაწილეები რჩებიან ადგილზე, თქვენ ასევე ხედავთ, რომ ისევ გაძლიერებულია საკანონმდებლო ორგანოს შესასრულთან სამართალდამცველთა მობილიზება. ასევე რამდენიმე წუთში აქციას დაიწყებენ მოძრაობა სირცხვილის წარმომადგენლები, რომლებიც ნელ-ნელა იკრიბებიან. ნოდარ უხაძე იმყოფება აქ ასევე. ნოდარ, მოგესალმებით. როგ გითხრათ, რა პერფორმანსი გექნებათ დღეს, თუ იქნება პერფორმანსი და რა იქნება თქვენი მთავარი საქმე? ხო, პირველ რიგში დღეს აქ შევიკრიბათ იმისთვის, რომ ღარიბაშვილის მეორედ მოსვლა გავაპროტესტოთ. ეს ადამიანი არის კარგად გამოცდილი მონა ქართული ოცნების დავალებების შემსრულებელი, ეგრეთ წოდებული ხისტი ხელი და ნუ რეალურად ეს ფაქტი არის ძალიან სასაცილო გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნა ივანიშვილს რეალურად აღარ ყავს ახალი კადრები, აღარ იცის ვინ ვით ჩაანაცვლოს და რეალურად აი ეს რო პარლამენტი, როგორც თვითონ ღარიბაშვილი, როგორც ხიანი მთავრობა ჩვენი, როგორც ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი არის კარიკატურული, ასე რომ ჯერ როგორც ხედავთ ვიკრიბებით და ძალიან მალე დავიწყებთ საპროტესტო აქციას. რეალურად ეს აქცია არ არის საპროტესტო, ჩვენ ამას არ ვაპროტესტებთ, უბრალოდ დავცინით. ეს არის დაცინვა ქართული ოცნების პოლიტიკის. სხვას ბატონო ზუკაბერძენიშვილიც იმყოფება. ზუკა, მოგესალმებით. თქვენც კითხავთ, აი გახარია უფრო სწორად ღარიბაშვილის მეორედ მოსვლას, თქვენ თუ ელოდით ასეთ სრულებას და რა სიტყვით იგივე ახლა იმ პროცესზე, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს შიგნით მიმდინარეობს? სულ რამდენიმე თუ აღწევი ერთ საათში უკვე დაიწყება კენჭისყრის პროცედურა.
რამდენადაც ნუ წარმოუდგენელია ერთი მხრივ რომ ეხლა კიდე ღარიბაშვილი დაგისვან ამ ქვეყნის მართლად, მეორე მხრივ საკმაოდ პროგნოზირებადი იყო, იმიტომ რომ ივანიშვილის ერთადერთი სვლა, როგორ დარჩენილიყო ყველაფრის მართვის სადავეში, ისე რომ თან რაღაც ზედმეტი თავი არაეთკივებინა საჯაროობით, თუ თუნდაც რა ვიცი, მისი რაღაცა დღის წესრიგის ესეთ მნიშვნელოვანი ცვლებით, რა თქმა უნდა, ეს იყო მისი ხელის ბიჭის ღარიბაშვილის დასმა, ოღონდ ეს პარალელურად რა თქმა უნდა არის მთელი ქვეყნის შეურაცხყოფა, რა ვიცი, ამ ქვეყნის ყველაფრის შეურაცხყოფა, წარსულის აწყოს მომავლის. ირაკლი ღარიბაშვილი არის შუა საუკუნეების პროდუქტი, რომელიც დღეს თუ ქართულ პოლიტიკაში რაიმე, ესე იგი, შავბნელი ძალები ცდილობენ რომ იარსებონ, ზიზღის ენა დაპირისპირება, ყველაფერი უკავშირდება ღარიბაშვილს, კორუფცია უკავშირდება ღარიბაშვილს, ყველაფერი საშინელება უკავშირდება ამ ადამიანს, მაგრამ მას აქვს, რა თქმა უნდა, ერთი უნიკალური ღირსება, რომელშიც არ ყავს ბადალი. არის ერთადერთი და განუმეორებელი ღარიბაშვილი იმაში, რომ იზამს ყველაფერს, რასაც ეტყვის ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ დასვეს ცხადია, თუმცა რამდენად შეურაცხყოფელიც არის და რამდენად საშიშიც, ახლა ობიექტურად ხო თავებს ვერ დავისრულებთ, რაზე წავა ეს ადამიანი, არავინ არ იცის, იმდენად ახლა გვინდა არ გვინდა, მაინც არის კომიკური და არასერიოზული თვითონ როგორც პერსონიდან გამომდინარე, ასევე მისი გაქანებიდან გამომდინარე და მისი მეორე მოსვლის და აღზევების პირველივე წამიდან შესაბამისი ფონი ექნება მას. დიდი მადლობა. აქციის მონაწილეები რჩებიან და რამდენიმე წუთში ისევ გადაიწყება ხელახალი აქცია, რომელსაც სამშაბათ შემთხვევაში უკვე გამართავს სირცხული, ასევე აქციისთვის ემზადება მოძრაობა საქართველოსთვის, ბუნებრივია ჩვენი გადამღები ჯგუფი რჩება ადგილზე და უკვე მოვლენების განვითარებისთან ერთად მაყურებელი მიიღებს ჩვენგან ინფორმაციას.